წლის პირველ ნახევარში საქართველოში ელექტროენერგიის გამომუშავება კლების ტენდენციას აჩვენებს. 6 თვეში გენერაციის ობიექტებმა ჯამურად 6626 გიგავატ-საათის ელექტროენერგია გამოიმუშავეს, რაც წლიურად თითქმის 10%-იანი კლებაა. უშუალოდ ივნისში კი ეს მაჩვენებელი 11.2%-ით იყო შემცირებული. გასულ თვეს ჰიდროელექტროსადგურების გამომუშავება 2024 წლის ივნისთან შედარებით 12%-ით იყო შემცირებული. TBC კაპიტალში გენერაციის ობიექტების მიერ გამომუშავების კლების რამდენიმე მიზეზს გამოყოფენ, მათ შორის ელექტროენერგიის ექსპორტის შემცირებას და ბოლო თვეებში მოთხოვნის შედარებით შენელებას. იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად ექსპორტზე, საგარეო მოთხოვნა შემცირდა, აღარ იყო საჭირო იმ მასშტაბის გენერაცია, რაც გასულ წლებში იყო. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს 10%-იანი კლება გენერაციაში მეტნაკლებად გამოწვეული იყო შემცირებული ექსპორტით. მოხმარების კუთხით რომ გადავიდეთ, ორმაგი ეფექტი არის რეალურად გენერაციაზე, როგორც საგარეო მოთხოვნის შემცირება, ისე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ადგილობრივი მოთხოვნის შემცირებამაც იმოქმედა. ივნის თუ შევხედავთ, აქ ვხედავთ, რომ რეალურად ერთადერთი ზრდა, სადაც იყო წლიურად, იყო პირდაპირი მომხმარებლების კუთხით, ეს იყო დაახლოებით 2%-იანი ზრდა წლიური, რაც არ არის ცუდი მაჩვენებელი. დანარჩენ შემთხვევაში, ეს არის საცალო მომხმარებლები და აფხაზეთის მოხმარება, ეს სამი ძირითადი კატეგორია, რაც გვაქვს, კლება იყო ორივეგან დაფიქსირებული. ქვეყანაში ელექტროენერგიის გამომუშავების კლება ნაკლებად სახარბიელო ჰიდროლოგიურ პირობებს უკავშირდება. ამის შესახებ სექტორის წარმომადგენლების ნაწილი აცხადებს. Energy Solutions მმართველი პარტნიორი გიორგი აბრამიშვილი ამბობს, რომ ამ ფაქტორს ემატება ის გარემოებაც, რომ საქართველოში ბოლო პერიოდში ახალი გენერაციის ობიექტები ნაკლებად შენდება. გიორგი აბრამიშვილის თქმით, თურქეთში მოთხოვნის კლებასთან ერთად შემცირებული გამომუშავება ერთ-ერთი ფაქტორი იყო, რის გამოც წელს საქართველოდან ელექტროენერგიის ექსპორტი შემცირდა. აღსანიშნავია, რომ ექსპორტის მიმართულებით კლება მაისის შემდეგ ივნისშიც დაფიქსირდა და გასულ თვეს საქართველოდან ექსპორტზე სულ 235 გიგავატ-საათის ელექტროენერგია გავიდა, რაც წლიურად 35%-იანი კლებაა. ჰიდროლოგიურად არის ესე ვთქვათ მშრალი წელი, ნალექი მოდის ცოტა და აქედან გამომდინარე, უბრალოდ გვაქვს ესეთი მაჩვენებელი, რომ ყველა ჰიდროელექტროსადგურს დაახლოებით მაგ რეინჯში 10%-ით ნაკლები გამომუშავება აქვს შაშანდა წელთან შეფარდებით რა. მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ხე ის რჩება პრობლემა, რომ ძალიან ცოტა ახალი გენერაციის ობიექტები შედის ექსპლუატაციაში, ახალი გენერაციის ობიექტი არ დამატებულა ფაქტიურად წელს არაფერი ჩვენ ელექტროსისტემას. ეს თუ აღინიშნოს, რომ ფასიც უფრო დაბალი იყო თურქეთის ბაზარზე, მომხიბლელობა დაკარგა ვიდრე თქვა შაშანწინ, მაგრამ მიუხედავად ამისა, კომპანიები, მათ შორის ჩვენი კომპანიები ცდილობდნენ და გაქონდა ჩვენ ელექტროენერგია თურქეთში, მაგრამ იყო გარკვეული შეზღუდვები, იმიტომ რომ ქვეყანაში მოგეთ დეფიციტმა გაიზარდა. რაც შეეხება ელექტროენერგიის მოხმარებას, ქვეყანაში ივნისში ელექტროენერგიის მოხმარებამ 3.5%-ით იკლო. 6 თვეში კი მცირედი 2.4%-იანი ზრდა დაფიქსირდა. გასულ თვეს მოხმარების შემცირების მიზეზი საცალო მომხმარებლების მიმართულებით კლება იყო. მსხვილ მომხმარებლებში, ბიზნესში კი მცირედი 2%-იანი ზრდა დაფიქსირდა. როგორც ელექტროენერგიის კვალიფიციურ მომხმარებელთა ასოციაციაში განმარტავენ, ზაფხულის პერიოდში მსხვილ საწარმოებს, მათ შორის სფეროშენადნობების მწარმოებლებს შედარებით იაფ ელექტროენერგიაზე წვდომა გაუჩნდათ, რამაც ამ მიმართულებით ელექტროენერგიაზე მოთხოვნა შედარებით დაასტაბილურა. თუმცა ასოციაციაში ამბობენ, რომ ქვეყანაში ელექტროენერგიის მდგრადი მოხმარების უზრუნველსაყოფად მხოლოდ ეს ნაბიჯი საკმარისი არ იქნება. არის რეგულირებადი ჰიდროელექტროსადგურები, რომელთაც გააჩნიათ ფიქსირებული ტარიფი და ამ ჰიდროელექტროსადგურებზე მიეცათ წვდომა ამ მცირე და საშუალო ზომის საწარმოებს, რის ხარჯზეც მოხდა მათთვის ელექტროენერგიის საფასურის გაიაფება. ეს ძალიან სწორი და მიზანმიმართული ნაბიჯი გახდათ ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან. ამ პროგრამამ მოიტანა 1500 სამუშაო ადგილის უზრუნველყოფა, ამ პროგრამამ მოიტანა რამოდენიმე ათეული მილიონი დოლარის ექსპორტის საშუალება ქვეყნიდან, გაიზარდა ექსპორტი და რაც თავარია, გაიზარდა ქვეყანაში ქვეყნის შიგნით ელექტროენერგიის მოხმარების მდგრადობა. არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ არ ვიყოთ დამოკიდებული ისეთ ბაზრებზე და ისეთ გარემოებებზე, რომელიც მოკლებულია ჩვენსავე კონტროლს. და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ თვითონ ქვეყნის შიგნით გავზარდოთ ის მოხმარება ადეკვატურ დონეზე, რომ შევძლოთ საკუთარი გენერაციის სრულად უტილიზაცია, მოხმარება იყოს ადეკვატური გენერაციისა.
მართალია ბოლო პერიოდში ქვეყანაში ელექტროენერგიის მოხმარება შედარებით ნელი ტემპებით იზრდება, თუმცა ახალი გენერაციის ობიექტების პირველ რიგში კი ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობის დაჩქარება აუცილებელია. ასეთია თავად გენერაციის ობიექტების წარმომადგენლების პოზიცია. მოხმარების და იყო დაახლოებით 5%-ის რა, დაახლოებით. ხო, ეხანოა ჩამოვიდა ჯერჯერობით 3.5%-ზე, რაღაცა მომენტში იყო გაზრდილი 6.5%-ზე. მოდით ეს 5% რა ვიღოთ, ანუ იგივენაირად 5% თუ არ დაემატა ყოველ წელს გენერაცია, შესაბამისად რაც ვთქვით ეს განსხვავება გაიზრდება. და არც ერთი წელი არ ყოფილა რომ იმდენივე გაზრდილი იყოს, შემოსული იყოს ახალი გენერაციის ობიექტები, რამდენითაც მოხმარებამ გაიზარდა. ანუ ყოველ წელს ახლა ზოგ წელს ასე ვთქვათ ბევრი და ზოგ წელს ნაკლებით, მაგრამ ეს განსხვავება გენერაციასა და საკუთარ გენერაციასა და მოხმარებას შორის იზრდება და შესაბამისად ჩვენ ამას ვავსებთ ხოლმე და ხოლმე იმპორტით. სხვა წყარო არ აქვს. ანუ ენერგოდამოკიდებულება იზრდება, შესაბამისად, რა ვიცი მე, ენერგეტიკული უსაფრთხოების რისკები იქნება თუ ფინანსური რისკებიც ქვეყანაში იზრდება, სანამ არ შევძლებთ, რომ ჩვენ უფრო მეტი გენერაციის ობიექტები ავაშენოთ, ვიდრე საკუთარი მოხმარების დაგვექმნება. TBC კაპიტალის პროგნოზით წელს საცალო და პირდაპირი მომხმარებლების მიმართულებით ელექტროენერგიის მოხმარების ზრდის ტემპი 4-5%-ის ფარგლებში იქნება. რაც შეეხება ექსპორტის საპროგნოზო მოცულობებს, ეკონომიკის სამინისტროს გათვლებით წელს საქართველოდან დაახლოებით 776 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია გავა ექსპორტზე, რაც ჩამორჩება გასული წლის მონაცემებს, როდესაც საქართველომ საზღვარგარეთ 1 მილიარდ კილოვატ-საათზე მეტი მოცულობის ელექტროენერგია გაყიდა.